მოგესალმებით, კომერსანტის პირდაპირ ეთერშია გადაცემა პროფესიონალების სემეკთან ერთად. დღეს გადაცემას წავიყვან მე ქეთი ბერიკაშვილი, სემეკის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე. დღეს ვისაუბრებთ მიკროელექტროსადგურებზე, ელექტროენერგეტიკის სექტორში ეგრეთ წოდებულ ნეტოაღრიცხვის წესებზე, რაც გულისხმობს ნეტოაღრიცხვა, როგორ რეგულირდება ურთიერთობები მიკროელექტროსადგურის მფლობელსა და ელექტროენერგიის გამონაწილებელ კომპანიას შორის, როგორია ზოგადად ხელშეწყობა ელექტროსადგურების განვითარების თვალსაზრისით, ზოგადად რამდენად პოპულარულია საქართველოში ალტერნატიული ენერგიის გამოყენება საყოფაცხოვრებო დონეზე. ამ საკითხებზე გადაცემის სტუმრები სემეკის ელექტროენერგეტიკის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე ზვიად გაჩეჩილაძე და კომპანია მზის სახლის გენერალური მენეჯერი ლევან კობახიძე ისაუბრებენ. მოგესალმებით ბატონებო. მოგესალმებით. ბატონ ზვიად, პირველი კითხვა მექნება თქვენთან, დეტალურად რომ გავმარტოთ ზოგადად რას ნიშნავს ნეტოაღრიცხვა და რა ტიპის სადგური ითვლება მიკროელექტროსადგურად. მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა რადიო კომერსანტს და გადაცემა პროფესიონალებს რომ ასეთ საინტერესო თემას აშუქებს. რაც შეეხება კითხვას, ანუ ნეტოაღრიცხვა გამოიყენება მაშინ, როდესაც მომხმარებელს გააჩნია თავისი ენერგიის წყარო, ძალიან მცირე სიმძლავრის ენერგიის წყაროზე არის ლაპარაკი, ეგრეთ წოდებული მიკროელექტროსადგური, რომელიც პირველ რიგში საჭირო არის იმისთვის, რომ დაიკმაყოფილოს საკუთარი მოხმარება, ენერგომოთხოვნილება და განახორციელოს ქსელთან, ასე რომ ვთქვათ, ენერგიის მიმოცვლა. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ მოხმარება და ელექტროენერგიის წარმოება ერთმანეთს დროში არ ემთხვევა, ამიტომ დღის წესრიგში შემოდის ზუსტად ეს ნეტოაღრიცხვის თემა და მისი განხორციელება. ანუ ეს ნეტოაღრიცხვა არის სხვაობა მოხმარებასა და წარმოებულ ელექტროენერგიას შორის. ანუ ეს სიტყვა ძალიან ფართოდ არის გავრცელებული ინგლისური ტერმინიდან გამომდინარე net metering, რაც სწორედ აი ამ მოხმარებულს და წარმოებულ ელექტროენერგიას შორის სხვაობას გულისხმობს და რომლის საფუძველზეც ხდება შემდგომში ანგარიშწორება გამონაწილებელ კომპანიასთან, ელექტროენერგიის მიმწოდებელთან. შევახსენებ მოხმარებელს, მაყურებელს, რომ საქართველოში ელექტროენერგიის მიმწოდებელი და განაწილების ლიცენზიანტი ერთი და იგივე პირია, ამიტომ საბოლოო ანუ მეორე მხარე, ვისთანაც ხდება ანგარიშწორება, არის სწორედ განაწილების ლიცენზიანტი. ძალიან მარტივად, ანუ ორი შემთხვევა შეიძლება მოხდეს და აგიხსნით როგორ ხდება ანგარიშწორება საბოლოო და გაქვითვა ელექტროენერგიის. შეიძლება სულ ორი შემთხვევა მოხდეს, ერთი როდესაც მომხმარებელი მოიხმარს უფრო მეტ ელექტროენერგიას ვიდრე აწარმოებს, ამ შემთხვევაში ანგარიშწორება ხდება მხოლოდ სხვაობაზე, რაც დარჩება მომხმარებას გამოკლებული ელექტროენერგიის წარმოება. და მეორე შემთხვევა არის, როდესაც მომხმარებელი აწარმოებს ამ თავისი მიკროელექტროსადგურით უფრო მეტ ენერგიას ვიდრე მოიხმარს, ამ შემთხვევაში გამონაწილებელ კომპანიას მართებს ჩემი კილოვატ-საათები, რომელიც მე ჭარბი ენერგიის სახით მივაწოდე ქსელში. და ამ შემთხვევაში როგორ ხდება ანაზღაურების თვალსაზრისით ურთიერთობა? ეს არის საკმაოდ საინტერესო კითხვა, იქიდან გამომდინარე, რომ არსებობს ძალიან ბევრნაირი პრაქტიკა, თუ როგორ ხდება უკვე ჭარბ ენერგიაზე ანაზღაურება, შეიძლება სხვადასხვა მიდგომა გამოვიყენოთ, სხვადასხვა ქვეყანა სხვადასხვანაირად არეგულირებს. ყველაზე მეტად გავრცელებული არის თუ ანგარიშწორება მოხდება ენერგიის ფასის მიხედვით, თუ რა ფასი აქვს ენერგიას კონკრეტულ დროის პერიოდში ან კონკრეტულ ადგილას. თუმცა გაქვითვა ხდება ერთ-ერთში ძირითადად და ჩვენს სემექს ეს მიდგომა გვაქვს აღებული, იმიტომ რომ ენერგია უნდა იყოს კილოვატ-საათებით ერთნაირი ღირებულების, რასაც მე ვაწარმოებ და რასაც მე მოვიხმარ. თუმცა თუ ადგილი ექნება უკვე ჭარბ გაცემას, ჭარბ წარმოებას, ამ შემთხვევაში შეიძლება გამოვიყენოთ ცოტა სხვა მიდგომა, როდესაც ამ ჭარბ ენერგიაზე ანგარიშწორებას განაწილების ლიცენზიანტი ფინანსური სახით მოახდენს უკვე ენერგიის ღირებულებით და არა სრული საცალო ტარიფით. და ერთ დავამატებ, გამოუჩა რა არის საჭირო იმისთვის, რომ ეს განხორციელდეს, ამისთვის საჭირო არის, რომ მომხმარებელს ჰქონდეს სპეციალური ფუნქციების მქონე მრიცხველი, რომელსაც შეუძლია ენერგიის ნაკადების აღრიცხვა ორივე მიმართულებით, ანუ შემოსვლას და გასვლას და უბრალოდ რომ გამოიყვანოს სხვაობა. და მეტი არაფერი. გასაგებია. მაინტერესებს მიკროელექტროსადგურის სიმძლავრისთან დაკავშირებით არის რაიმე განსაზღვრული რა სიმძლავრის სადგური უნდა ითვლებოდეს მიკროთ, ანუ კონკრეტული მონაცემები თუ არსებობს ამ თვალსაზრისით?
რა თქმა უნდა არსებობს, ანუ მიკროსიმძლავრის ელექტროსადგურის მთავარი პრინციპი არის, რომ უნდა იყოს აუცილებლად განახლებადი ენერგიის წყაროზე მომუშავე, უნდა იყოს საცალო ჩვეულებრივ მომხმარებლის მფლობელობაში ეს ელექტროსადგური და უნდა იყოს 100 კილოვატ სიმძლავრემდე, არა უმეტეს 100 კილოვატი. და რატო 100 კილოვატი? ეს 100 კილოვატი ჩვენ აღებული გვაქვს, ეს არის საერთაშორისო პრაქტიკის მიხედვით ყველაზე გავრცელებული საშუალო სიმძლავრე, რომელიც ახასიათებს, ანუ ძირითადად მიკროელექტროსადგური უნდა იყოს მცირე სიმძლავრის, ზოგან არის უფრო დიდი, ზოგან არის უფრო მცირე, ეს გააჩნია ქვეყანას და რა პოლიტიკას ახორციელებს, თუმცა საშუალო არის 100 კილოვატი და ჩვენც აღებული გვაქვს ეს 100 კილოვატი როგორც განსაზღვრული ფაქტორი. არაერთხელ ახსენეთ ეს საერთაშორისო პრაქტიკა, რომ ვისაუბროთ სხვა ქვეყნების გამოცდილებაზე ამ კუთხით, რას ვითვალისწინებთ ჩვენ და ზოგადად როგორ არის აწყობილი სხვა ქვეყნებში ურთიერთობა ამ თვალსაზრისით? რაც შეეხება საერთაშორისო პრაქტიკას, ნეტო აღრიცხვა და ეს მიკროელექტროსადგურები საერთაშორისო დონეზე არის ძალიან გავრცელებული და ძალიან პოპულარული. იგივე თუ შევხედავთ ევროპას, ამერიკას, შტატებში, ან კანადას, არაბულ ქვეყნებს, ეს ძალიან მიღებული არის და ძალიან პოპულარული არის. ამ მხრივ საქართველოს საერთაშორისო ტენდენციებს ცოტათი ჩამორჩება, იმიტომ რომ აქ არ შეიმჩნევა ესეთი აქტიურობა და რეალურად ჩვენ ეხლა ვიწყებთ გარკვეული ნაბიჯების გადადგმას ამ კუთხით. საერთაშორისო დონეზე ხა პრაქტიკა გვაჩვენებს ჩვენ რომ ამ საერთოდ ენერგეტიკის განვითარებისთვის და მდგრადი განვითარების უზრუნველყოფისათვის არ არის აუცილებელი მაინც და მაინც აღარ არის აუცილებელი დიდი ენერგოობიექტების შენებობა. ანუ საცალო დონეზე ესეთ განაწილებულ გენერაციას საკმაოდ დიდი რესურსი გააჩნია და ამის ფართოდ გავრცელება, განვითარება ეს არ ხდება ძალიან დიდ პროცენტებს და ეს არ არის რაღაც გადამწყვეტი, მაგრამ საკმაოდ დიდი წვლილი უჭირავს ენერგოგენერაციაში და შეუძლია ძალიან ისეთი საკვანძო საკითხების გადაწყვეტა ქვეყნისთვის, როგორც არის მაგალითად დაზოგვა ფინანსური საშუალებების გადამცემ და გამონაწილებელი ქსელში, კაპიტალდაბანდებების, ასევე შეუძლია გადაწყვეტოს ძვირადღირებული ენერგიაზე დამოკიდებულება, ვიცით რომ ეს ძვირადღირებული ენერგია მოდის ან იმპორტიდან, ან თბოსადგურებიდან, ასევე მომხმარებელს ან შეიძლება ასევე შემცირდეს დანაკარგებით თვითონ ქსელში, რომ მოხმარება და წარმოება ხდება ერთ და იგივე წერტილში. ანუ ბენეფიტი შეიძლება იყოს ძალიან მრავალმხრივი. აღარ ვამბობთ იმას, რომ მომხმარებელი ზოგავს გადასახადს და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის ეკოლოგიური ფაქტორები, იმიტომ რომ ამით დადებითი ზეგავლენა ხდება, ბუნებას უფრო სწორად არ ხდება მავნე ზეგავლენა, იმიტომ რომ ეს არის სუფთა ენერგია, ასე ვთქვათ. გასაგები. აი საქართველოში თუ ყავს ისეთი კომპანიები ან ისეთი იურიდიული ან ფიზიკური პირები თუნდაც, რომლებიც იყენებენ უკვე ამ მიკროელექტროსადგურებს თავიანთ პრაქტიკაში. საქართველოში არსებობენ ესეთი მომხმარებლები და ალბათ ბატონ ლევანი ამ თემას უფრო გაანაცვლებს, რომ პრაქტიკულ დონეზე უფრო მეტი შეხება აქვს მომხმარებლებთან. ჩვენთვის ცნობილი არის, რომ არსებობს გარკვეული რაოდენობის, ეს არ არის ძალიან ბევრი რაოდენობა მომხმარებლები, რომელიც ამას იყენებს, ასევე ჩვენთვის ცნობილი არის, რომ არის ძალიან დიდი ინტერესი და ალბათ შემდეგ გააქტიურება იქნება უფრო სოლიდური, ვიდრე არის ახლა მომხმარებლების მხრიდან. ბატონ ლევანი, თუ დაამატებდით ამ მიმართულებით? ამ მიმართულებით სამწუხაროდ აქამდე არსებული საკანონმდებლო ბაზის გამო ფართოდ გავრცელებული არ არის ქსელში ჩართული სადგურები. მე ძირითადად მზის სადგურების შესახებ საუბრობ, მხოლოდ ორი სიმძლავრის ფოტოელექტროსადგურია, რომელიც ქსელზე არის მიმართებული ჯერჯერობით საქართველოში, მაგრამ იმედს ვიქონიებთ, რომ ამ კანონმდებლობის მიღების შემდეგ მათი რიცხვი საგრძნობლად გაიზრდება. გასაგებია, რაც შეეხება საკანონმდებლო ბაზას, როგორც ვიცი და ბატონი ზვიადი უფრო მეტად გაშლის ამ თემას, ამ ეტაპზე მიმდინარეობს უკვე მუშაობა ბუნებრივი გაზსა და ელექტროენერგიის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებზე, სწორედ მიკროელექტროსადგურის ფუნქციონირებასთან დაკავშირებით და მისი სტატუსის განსაზღვრასთან დაკავშირებით. ბატონი ზვიადი, თუ შეიძლება უფრო დეტალურად გითხრათ ამის შესახებ, რა პროცედურები მიმდინარეობს ახლა და როგორი იქნება შემდეგ უკვე მარეგულირებელი კომისიის ჩართულობა უკვე კანონში ცვლილებების შესვლის შემდეგ.
მართალი ბრძანდებით ამასთან დაკავშირებით ახლა მიმდინარეობს საკანონმდებლო ცვლილებების განხილვა და ამ საკანონმდებლო ცვლილებების ინიციატორი იყო სწორედ სემეკი, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ მოგვიწია ამ საკითხების შესწავლა უკვე პრაქტიკულ დონეზე, ქონდა რამოდენიმე დავაც და დავინახეთ რომ ამასთან მიუხედავად იმისა რომ სემექს თავის ნორმატიული აქტებით ეს აღიარებული ქონდა და დაშვებული ქონდა ესეთი აქტივობა. როგორც ვიცი, არსებობდა გარკვეული ჩანაწერი მიწოდებისა და მოხმარების წესებში ასევე, აი რა ჩანაწერი იყო. დიახ, ეს ითვალისწინებდა რომ მოხმარებელს ჰქონოდა საკუთარი მიკროელექტროსადგური და ამ მიკროელექტროსადგურის გამომუშავებისა და საკუთარი მოხმარების გამოყენებით, ანუ მოეხდინა განაწილების ლიცენზიასთან ანგარიშტორება. თუმცა ეს იყო მხოლოდ რამოდენიმე ჩანაწერი, რომელიც სრულებით საკმარისი იყო, რომ ეს საქმიანობა ყოფილიყო ლეგალური და დაშვებული, ასე რომ ვთქვათ. თუმცა საკანონმდებლო დონეზე გამოჩნდა აი ამ საკითხების შესწავლისას, რომ იყო საკანონმდებლო ვაკუუმი ამასთან დაკავშირებით. დასრულეთ და ჩვენ სწორედ აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ უფრო მაღალ დონეზე მომხდარიყო ამ სტატუსის განსაზღვრა, ჩვენ შევედით აი ამ ინიციატივით პარლამენტში. ძალიან დიდი მადლობა ამ განმარტებისთვის. გავაგრძელოთ შესვენების რეკლამის ჭრის შემდეგ უკვე საუბარი კონკრეტულად მარეგულირებლის მიმართულებით ნორმატიულ აქტების ცვლილებებზე. ბრუნდებით გადაცემა პროფესიონალების პირდაპირ ეთერში, ვაგრძელებთ საუბარს ნეტვაღრიცხვის შესახებ. ჩვენი სტუმრები არიან სემეკის ელექტროენერგეტიკის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე ბატონი ზვიად გაჩეჩილაძე და კომპანია მზის სახლის გენერალური მენეჯერი ბატონი ლევან კობახიძე. ბატონ ზვია, თქვენ საუბრობდით საკანონმდებლო ცვლილებებზე მიკროელექტროსადგურის საკითხთან დაკავშირებით და რომ დაასრულოთ ის მოსაზრება, კონკრეტულად რა ცვლილებებს უნდა ველოდოთ გარდა იმისა, რომ კანონში შევა შესაბამისი ცვლილება, ანუ რა ნორმატიული სახის სიახლეები გვექნება ამ მიმართულებით. ესე იგი, როგორც ვთქვით, საკანონმდებლო დონეზე ეს ინიციატივა წარმოვიდა სემეკიდან, იქიდან გამომდინარე თუ რა ნაკლოვანებები გამოიკვეთა მიკროელექტროსადგურების განვითარების მხრივ საქართველოში და ეს ზოგადად მიღებული პრაქტიკაა, რომ ყველა ქვეყანა ამას საკანონმდებლო დონეზე არეგულირებს, განმარტავს და შემდეგ ხდება განვითარება უკვე მეორადი რეგულირების და ნორმატიული აქტების. ჩვენ ზუსტად ამ პრაქტიკით მივდივართ. ჩვენმა საკანონმდებლო ცვლილების ინიციატივამ წარმატებით გაიარა მთავრობის ექსპერტიზა, მოწონებული იქნა და გადაგზავნილი არის ახლა ამჟამად პარლამენტში და მიმდინარეობს საკომიტეტო განხილვები. სხვათა შორის ძალიან დიდი დაინტერესება ჰპოვა ამ საკითხმა დეპუტატებს შორის და იმედი მაქვს და ეჭვიც არ მეპარება, რომ ძალიან მალე ეს ცვლილებები შევა ძალაში. ამით ალბათ რაღაც დრო მოეცემა უკვე სემექს კანონის ცვლილებების შემდეგ, რომ განავითაროს უკვე დეტალურად ეს პროცედურები და ეს შესაბამისობაში მოიყვანოს თავისი ნორმატიული აქტები კანონთან და დაარეგულიროს. ანუ ეს შეიძლება იყოს ძალიან დეტალური რეგულირება დაწყებული მიერთებიდან, როგორ იწყება მიერთება, განაცხადის გადაცემა, შემდეგ როგორ ხდება ამ პროექტის განხილვა, დამტკიცება, როგორ ხდება მიერთება, ვინმე თვალყურეობს, შემდეგ მიერთების შემდეგ რავალდებულება ან განაწილების ლიცენზიაც ან მომხმარებლის აღრიცხვის კვანძი როგორ უნდა შეიცვალოს, როგორც თქვით, ანუ ის სხვანაირი მრიცხველი, რომელიც ორივე მიმართულებით, ასე მე გაქვით ანგარიშრობა საკმაოდ დეტალური ამასთვის სარგე წესები არსებობს და ჩვენს მოგვიწევს, თუმცა ჩვენ უკვე კონცეფციურად ჩამოყალიბებული ვართ რა მიმართულებით მივდივართ. მე მახსოვს, მიმდინარე წლის განმავლობაში სემეკმა საჯარო სხდომებზე განიხილა ორი დავა, რომელიც შეეხებოდა მიკროელექტროსადგურსა და ერთ-ერთ გამონაწილებელ კომპანიას შორის ურთიერთობის, ასე ვთქვათ, დარეგულირებას. აი ამ საკითხებზე უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ, რა ტიპის დავები იყო, ვინ იყო მომჩივანი მხარე, რა პრობლემატური საკითხები იყო წინაპლანზე წამოსული და როგორი იყო მარეგულირებლის პოზიცია ამ შემთხვევაში, რა გადაწყვეტილება იქნა მიღებული? საკმაოდ საინტერესო დავები იყო, ანუ მარეგულირებლის გადმოსახედიდანაც და ასევე იყო ძალიან აქტუალური და პრობლემური საკითხები. როგორც ვთქვით, ანუ ორი დავა ჰქონდა. ერთი იყო შპს აბსოსა და თელას შორის დავა, მეორე იყო შპს ინსტასა და ენერგოპროს შორის დავა.
ანუ ორივე არის კომერციული ობიექტი და ერთს ანუ აფსოს ჩვენ როგორც ვიცით თბილისში აქვს მოწყობილი სათბურები მოყავს გარკვეული პროდუქცია და იქვე მასთან ახლოს ჩამოდის არხი, სანიაღვრე არხია თუ არ ვცდები და იქ მოაწყობენ ჰიდროელექტროსადგური და ამ გამომშავებული ელექტროენერგიით ის ყვებავდა თავის სათბურს, ათბობდა ასე რომ ვთქვათ და თუ სადმე ჭარბი ენერგია ჰქონდა, რჩებოდა იმას გასცემდა უკვე თელასის ქსელში. მეორე ანუ ინსტა იყო ესეთ ქალაქ გარეთ იყო რაიონში იყო სასაწყობე მეურნეობა როგორც მახსოვს და სახურავზე დაამონტაჟეს მზის პანელები და ამით ყვებავდნენ ან როგორც განათებას ალბათ სიგნალიზაციაში შიგნით მუშახელის სამუშაო პირობებს უწყობდნენ ხელს თუმცა მაინც სიმძლავრე ცოტა მეტი იყო იქიდან გამომდინარე ეს იყო სასაწყობე მეურნეობა და არ იყო თქვა წარმოება და ამიტომ ამ ჭარბ ენერგიას გასცემდნენ ქსელში რაც ამ საკმაოდ საინტერესო იყო და მომგებიანი იყო ამ კომპანიისთვის რომ მოხმარებას ქვითავდა და იქით ხდებოდა ელექტროენერგიის წარმოებელი. ანუ პრობლემები წარმოიშვა და პრობლემები იქიდან გამომდინარე რომ როგორც წეხან აღნიშნეთ არ იყო საკანონმდებლო დონეზე განსაზღვრული ყველა დეტალი და ნიუანსი. იმიტომ რომ საქართველოში ელექტროსადგურებს მოეთხოვებათ რომ იყვნენ კვალიფიციური საწარმოები. ანუ კვალიფიციური და მიიღონ მონაწილეობა საბითუმო ვაჭრობაში და ასევე დარეგისტრირდნენ ესკოში და ასე შემდეგ. ანუ როდესაც ელექტროსადგური განიმარტება კანონით არ იყო დაზუსტებული იქ მიკროელექტროსადგური და აქედან გამომდინარე ყველაფერი გადიოდა ელექტროსადგურში. და ახლა თქვენს ალბათ წარმოგიდგენიათ და ადვილი მისახოთი რა სირთულესთან არის დაკავშირებული, როდესაც საცალო მოხმარებელი რომელიც შეიძლება იყოს ჩვეულებრივი ფიზიკური პირი ან მე ან თქვენ საყოფაცხოვრებო მოხმარებელი ან მცირე კომერციული საწარმო რომ ახლა გაიაროს ამხელა პროცედურები და ჩაებას ამ იმაში საქმიანობაში რომელიც როგორც წესი არის კომერციული საქმიანობა და უფრო მსხვილი ორგანიზაციები და ოფისები არიან ხო ამაში ჩართული. სწორედ ეს იყო სირთულე და ამასთან დაკავშირებით განაწილების ლიცენზიატებს ჰქონდათ უბრალოდ ეს შეკითხვები თუ როგორ გაეგზელებიათ მუშაობა ასეთ ტიპის მოხმარებლებთან და ეს არ იყო რაღაცა ძალიან ესეთი წინააღმდეგობა რომ რა თქმა უნდა განაწილების ლიცენზიატებიც მიესალმებიან თელასის იგივე ენერგოპროს მიესალმება ესეთ განვითარებას და თვითონაც აწყობთ, იმიტომ რომ ფაქტიურად უმცირდება დანაკარგები და მოხმარების წერტილში აწვდის ელექტროენერგიას მეორე მოხმარებელი, რომელიც იმავე ქსელში მეზობლად სხვა მოხმარებლის მიერ მოიხმარება. ეს იყო პრობლემა, ანუ აქედან გამომდინარე ამ საკითხების შესწავლიდან გამომდინარე, სწორედ მივედით იმ დასკვნამდე, რომ საჭირო იყო საკანონმდებლო ცვლილებები და აქედან გამომდინარე წამოვიდა, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ ეს დავები დასრულდა საკმაოდ წარმატებით, ორივე ელექტროსადგური ეხლა მიერთებულია ქსელთან, გამოიმუშავებს ელექტროენერგიას და მოხმარებლების სასარგებლოდ გადაწყდა, ასე რომ ვთქვათ. და იყო კიდევ ასევე ანგარიშტორების საკითხებთან დაკავშირებული პრობლემები, აი რომ თქვათ კონკრეტულად რა პრობლემები იყო? დიახ, ანგარიშტორებასთან დაკავშირებით იყო პრობლემა, უბრალოდ ითხოვდნენ განმარტებას გამანაწილებელი კომპანიები თუ რა პრინციპით წასულიყვნენ. ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ ჩანაწერებს დავეყრდნით, რაც ჩვენ მქონდა და მათ შორის ანუ ასეთ მომხმარებელს მიკროელექტროსადგურს და განაწილების ლიცენზიას შორის გაფორმდა ხელშეკრულება, რომელიც ითვალისწინებს, ანუ რომლის გაფორმებასაც ჩვენ წესები ითვალისწინებს და ანგარიშტორების ფასზე შეთანხმდნენ, რომელიც ეყრდნობოდა იმავე ჩვენ ჩანაწერებს, რომ ეს უნდა მომხდარიყო ფაქტიურად ენერგიის ფასის მიხედვით, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, საცალო ტარიფი, უკვე საბოლოო ტარიფი შედგება როგორც განაწილების ქსელური კომპონენტისგან, ისევე ენერგიის კომპონენტისგან, რომელსაც ყიდულობს განაწილების ლიცენზიატი საბითუმო ბაზარზე და აწვდის მოხმარებელს. ანუ ორი კომპონენტი არის ჩვენ საქართველოში მიწოდება და განაწილება არ არის გამიჯნული.
ამიტომ მოხდებოდა ამ ფასით ანგარიშწორება. ეს ფასი არ არის ფიქსირებული და იცვლება ყოველწლიურად იმის მიხედვით თუ რა საბითუმო ფასები გვაქვს, თუ რა იმპორტი არის საჭირო და ასე შემდეგ. დაახლოებით ეს შეიძლება იყოს საცალო ტარიფის ნახევარი. აი ეს ძალიან უხეშად რო ვთქვათ. იცით რა მაინტერესებს, აი რა ეკონომიკური პერსპექტივები აქვს მიკროელექტროსადგურების განვითარებას, ან რამდენად იქნება ეფექტიანი უკვე შემდგომ პერიოდებში? სხვათა შორის ამ მიკროელექტროსადგურებთან დაკავშირებით არის საკმაოდ გააქტიურდა ახლა სიტუაცია საზოგადოებაში, უფრო განხილვადი. მახსენეთ რომ მუშაობთ და გაქვთ გარკვეული პროექტი ნორმატიული აქტების თვალსაზრისით, აი რა გათვლები გაქვთ, ძირითადად მომხმარებლები მაინც მიკროელექტროსადგურის მფლობელების თვალსაზრისით ვინ გყავთ, ვიზეთ თვლით, რა სეგმენტზე თვლით, ეს შეიძლება იყვნენ უფრო მეტად იურიდიული პირები, მცირე კომპანიები, რომელსაც თავისი მოხმარებისათვის უნდა თუ შესაძლებელია ასევე იყვნენ ჩვეულებრივი ფიზიკური პირები, რომელიც თქვათ თავიანთი საცხოვრებელი ფართის პირობებში გამოიყენებენ შემდგომ პერიოდში უკვე ასეთ ტიპის სადგურებს. დიახ, მართალია არის, ანუ როგორც წესი აქ მოიაზრება ეს ყველანი. არის საკმაოდ პოტენციალი ამასთან დაკავშირებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ სწორი ნეტო აღრიცხვის პოლიტიკის და სწორი მიდგომის განხორციელების შემთხვევაში ეს საკმაოდ პერსპექტიული საქმე არის. როგორც ვთქვი, ანუ საკმაოდ გააქტიურდა ამ ბოლო პერიოდში ეს ინტერესი მიკროელექტროსადგურების მიმართ. ამას მოწმობს აი ვისი მხრიდან გააქტიურდა, ვინ არის უფრო მეტად დაინტერესებული, ეს არის მცირე საწარმოები თუ ჩვეულებრივი ფიზიკური პირები, მაგალითად რომელთაც აქვს აკარაკი მაღალმთიან რაიონებში, ვინები არიან? ეს არის მცირე კომერციული ობიექტები, ასევე მომხმარებლები, რომელთაც მოხმარება აქვთ საკმაოდ დიდი რაოდენობით და შესაბამისად იხდიან უფრო მეტ ტარიფს ელექტროენერგიის მოხმარების მიხედვით. ანუ თქვენ გახსოვთ ალბათ საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებაც ამასთან დაკავშირებით, რომ კორპუსი სახურავებზე განთავსდებოდა მზის ელექტროსადგურები და ეს არის შედეგი იმ აქტიურობის და იმ ინტერესის, რაც წამოსული არის საზოგადოების მხრიდან. ასევე საკმაოდ ბევრი მომხმარებელი მოგმართავს, ვისაც სურს ამ ელექტროსადგურების მოწყობა განმარტებისთვის, დახმარებისთვის, ასევე როგორც ჩვენ ვიცით, ჩვენთვის ნობილი არის მერია აპირებს გარკვეული თბილისში გარკვეულ ქუჩებზე მოაწყოს მზის პანელები და ამ მზის პანელების მიხედვით უკვე გამომუშავებული ელექტროენერგიის ნეტო აღრიცხვის საფუძველზე გაანათოს ქუჩები, გარე განათება მოაწყოს და ასე შემდეგ. ანუ საკმაო აქტიურობა მოდის უკვე ყველა მხრიდან, როგორც საყოფაცხოვრებო, ისე არასაყოფაცხოვრებო მომხმარებლების მხრიდან. რაც შეეხება ეკონომიკურ პერსპექტივებს და მიმზიდველობას, ჩვენ ჩავატარეთ ამასთან დაკავშირებით და ეხლაც მიმდინარეობს ეს კვლევები მზის პანელების, ეგრეთ წოდებულ PV სისტემების გამოყენებასთან დაკავშირებით და როგორც თქვი, სწორი ნეტო აღრიცხვის პოლიტიკის შემთხვევაში ეს იქნება საკმაოდ მიმზიდველი კომერციული ობიექტებისთვის, ასევე იმ მომხმარებლებისთვის, რომელსაც დიდი ფართები გააჩნიათ და ანუ მოიხმარენ 301 კილოვატ-საათზე მეტს თვეში, შესაბამისად იხდიან უფრო მეტ ტარიფს. ეხლა ვაპირებთ, რომ ქარის ტურბინებთან დაკავშირებითაც ჩავატაროთ ანალოგიური გამოკვლევა და ძალიან დიდი გამოჩნდა, რომ ამას აქვს ეკონომიკური მიმზიდველობაც ამ ტიპის მომხმარებლების მხრიდან. აღარ ვლაპარაკობთ იმ ბენეფიტებზე, რაც ფინანსური ინდიკატორებით არის ზომება, თუმცა მიგვაჩნია, რომ სახელმწიფო მხარდაჭერას ამასთან დაკავშირებით ადგილობრივი თვითმმართველობის თუ მერიის მონაწილეობას ამ პროექტებში აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს
იმიტომ რომ ამ პროგრამის წარმატება ამაზეც იქნება დამოკიდებული, იმიტომ რომ საერთაშორისო გამოცდილებით ჩვენ ვიცით, რომ ძალიან დიდი როლი უჭირავს თუნდაც ადმინისტრაციული საჯარო დაწესებულებების გადაწყვეტილებას, რომ თავისი ენერგომოხმარებლის თუნდაც ნაწილი დაიკმაყოფილოს. ასევე არსებობს თანადაფინანსების და ესეთ დონორული პროექტები, სადაც ხდება თანადაფინანსებით, მაგალითად საერთო ისეთ კორპუსებზე მზის პანელების მოწყობა, სადაც ბევრი მაცხოვრებელია და ამ შემთხვევაში რომელიმე მომხმარებელი კი არ სარგებლობს ამით, არამედ სარგებლობს მთელი სადარბაზო, მთელი კორპუსმა ისარგებლოს ამით. ასევე მე მგონი ბატონ ლევანის მოსაზრება იქნება ძალიან საინტერესო ბიზნესის წარმოადგენელი, იმიტომ რომ საერთაშორისო ბაზარზე არის ძალიან ბევრი სალიზინგო კომპანია, იმიტომ რომ შეიძლება მომხმარებელს ამხელა თქვა ინვესტიცია და ალბათ ბატონ ლევანი განაგრძობს ამ ინვესტიციებს უკვე რა ჯდება, არა აქვს თქვა ამხელა ხდება თანამონაწილეობა. ანუ მოდის სალიზინგო კომპანია და გთავაზობს, რომ მე მათ შორის გთავაზობს ტექნიკურ კონსულტაციასაც, ანუ გათვლის დააყენებს თქვა შესაბამისი სიმძლავრის, ეს არ ცდება 10 მეგავატს, 10 კილოვატს და ასე შემდეგ, ძირითადად არის 1-დან 3.5 კილოვატამდე გავრცელებული, ააყენებს ამ სისტემებს და შემდეგ აი ამ დაზოგვით და მიღებული სარგებლით ხდება გადახდა უკვე ამის. და მოგებული არის, ანუ მომხმარებელიც დაინტერესებულია და ყველა მხარე დაინტერესებული არის ამ პროცესში და ამ ბოლო ტრენდებმა გვაჩვენა, რომ რამდენიმე წლის წინ თუ არ იყო ეს ეკონომიკურად მიმზიდველი, მაგალითად მზის პანელების სისტემები, ეხა ფასები ისე ჩამოვიდა დაბლა და 2017 წლამდე კიდე 1/13 უნდა შემცირდეს ფასები, უკვე საკმაოდ მიმზიდველი ხდება ეკონომიკურად ჩვეულებრივი საყოფაცხოვრებო მომხმარებლისთვისაც. და რა ფინანსებთან შეიძლება ანუ კავშირი გქონდეს საბჭოთა სანამ რამე კონკრეტულ ციფრებზე გადავალთ, მინდა ისო დაუბრუნდე ამ ნეტო აღრიცხვის მნიშვნელობას, რათა მომხმარებლისთვის და მსმენელისთვის უფრო გასაგები გახდეს, რატო არის მნიშვნელოვანი ამ კანონების მიღება. აქამდე არსებული სიტუაციით, ჩვენ უკვე 20 წელზე მეტი არის ამ სფეროში მუშაობთ, ძირითადი მზის ფოტოელექტრო სადგურების გავრცელების არეალი იყო მაღალმთიანი რეგიონები და ქსელს მოშორებული ადგილები. ეს განპირობებული იყო იმით, რომ ამ ადგილებში არ არსებობდა ფიზიკურად რაიმე ალტერნატივა გარდა ვთქვათ მზის ან ქარის ენერგიის გამოყენების. იგივე ტექნოლოგიის ქალაქში გამოყენების დროს კონკურენტად ჩნდება არსებული ენერგოქსელი, ანუ ერთ-ერთ ალტერნატივად. ამ შემთხვევაში თუ ჩვენ არ გვექნება ამ მზის ფოტოელექტროსადგურის ქსელში ჩართვის საშუალება, ჩვენ უნდა გქონდეს დამოუკიდებელი სადგური, რომელიც შედგება ვთქვათ მზის პანელებისგან, რომელიც გამოიმუშავებს ენერგიას და ასევე აკუმულატორული ბატარეებისგან, რომელიც ახდენს ამ ენერგიის აკუმულაციას, რათა საჭირო დროს მოხდეს მისი მომხმარებლის მიერ გამოყენება. ეს ასე ვთქვათ სისტემას როგორც მინიმუმ ორჯერ აძვირებს და ამ აკუმულატორული ბატარეების გამოკლებით, ანუ თუ ჩვენ მზის ფოტოელექტროსისტემას უერთებს ქსელს, ჩვენთვის ქსელი ასრულებს ამ ენერგომარაგის ალტერნატივას, ასე ვთქვათ. დღის განმავლობაში, როდესაც მზე არის ჩვენ ენერგიას ვაწვდით ქსელს და ნებისმიერ დროს შეგვიძლია გამოვიყენოთ იქედან ენერგია, ეს იქნება დღისით თუ ღამით. და არსი ამ ყველაფრის არის ის, რომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ იგივე სიმძლავრის სისტემა ბევრად უფრო იაფად შევთავაზოთ მომხმარებელს. და რა ფინანსებთან ფინანსებთან დაკავშირებით ძირითადად საყოფაცხოვრებო დონეზე სისტემების სიმძლავრე შეიძლება დაიწყოს რამოდენიმე ასეული ვატიდან, რაც უფრო განათებაზე და ელექტროაპარატურაზე ორიენტირებული სიმძლავრი არის და შეიძლება დამთავრდეს რამოდენიმე კილოვატით, რომელსაც უკვე შეუძლია სრულად უზრუნველყოს სახლის ენერგო მოხმარება, ვთქვათ, კერძო ოჯახს თუ ავიღებთ ზაფხულის პერიოდში. ეს შეიძლება მოიცავდეს ასევე კონდიცირებას და ყველა ელექტრომოწყობილობას გათბობის გარდა.
ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევანს საინტერესო მოსაზრებისათვის. შევისვენოთ ახლა რეკლამაზე და გავაგრძელოთ საუბარი მესამე ბლოკში, ისე ნეტო აღრიცხვის საკითხებზე. ბრუნდებით გადაცემა პროფესიონალების პირდაპირ ეთერში, ვაგრძელებთ საუბარს ნეტო აღრიცხვის საკითხებზე, მიკროელექტროსადგურების შესახებ. ჩვენი სტუმრები არიან სემეკის ელექტროენერგეტიკის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე ზვიად გაჩეჩილაძე და კომპანია მზის სახლის გენერალური მენეჯერი ლევან კობახიძე. ბატონ ლევან, თქვენთან გქონდა, ასე ვთქვათ, ერთი ესეთი კითხვა, მიკროელექტროსადგურის მშენებლობის ღირებულებასთან დაკავშირებით საუბრობდით მეორე ბლოკში და რომ დაასრულოთ ამასთან დაკავშირებით თქვენი, ასე ვთქვათ, მონაცემები რაც კი ბატონო, ჩვენ ავხსენეთ უკვე დაახლოებით რა სისტემების დამონტაჟება შეიძლება თითოეული ოჯახისთვის სამხმარებლო დონეზე. ამ სისტემების ღირებულება შეიძლება იცვლებოდეს რამოდენიმე ასეული დოლარიდან და ადიოდეს რამოდენიმე 1000 დოლარამდე. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დამოკიდებული არის სისტემის კომპონენტებზე, ასევე საერთოდ ჯამურ დადგმულ სიმძლავრეზე. ბევრი ასპექტი არის გასათვალისწინებელი საბოლოო კალკულაციისთვის. ასევე იმ კონკრეტულ რეგიონზე თუ ადგილმდებარეობაზე, სადაც გამოიყენება ეს სისტემა, როგორ ხერხდება ამ სისტემის დამონტაჟება. აი ამ ყველაფრის ზუსტი გათვლისთვის აუცილებელი არის სისტემის დეტალური პროექტირება, რათა მოხდეს საბოლოო გამომუშავების წინასწარ დათვლა და შეფასება. თქვენ გაქვთ 20 წლიანი გამოცდილება როგორც ახსენეთ და ძირითადად მაღალმთიან რეგიონებში გიწერდათ ასე ვთქვათ მუშაობა. აი რა ფინანსური თვალსაზრისით რა სახის პროექტები გაქვთ გათვალისწინებული და ძირითადად რა ენერგიის გამოყენებით? უმეტესწილად მაღალმთიან რეგიონებში მაინც მზეზე ორიენტირებული ენერგოგენერაცია არის. მაგრამ ასევე იყო კომბინირებული სისტემები, რომელიც მოიცავს როგორც მზის ფოტოელექტროსადგურს, ასევე მცირე სიმძლავრის მიკროქარის გენერატორებს, რომელიც კომბინაციაში საკმაოდ კაი გამომუშავებას იძლევა. რადგან დღის განმავლობაში ჩვენ ჭარბად გვაქვს მზის ენერგია და ღამის განმავლობაში ტემპერატურის ცვლილების გამო ხშირად ქარიანი ფონი არის, ასე ვთქვათ. გასაგებია ის ფინანსური ნაწილი რაც არის ფინანსურ ნაწილსაც შეეხება აბსოლუტური უმრავლესობა პროექტების აი მაღალმთიან რეგიონებში შეიძლება ითქვას რომ დონორული დაფინანსებით არის მაინც განხორციელებული არის კომბინირებული პროექტები სადაც მოსახლეობაში აქვს თავისი წვლილი მაგრამ არის ასევე გარკვეული პროექტების რაოდენობა სადაც თვითონ ფერმერები ან მოსახლეები იხდიან ამ სისტემების ღირებულებას ძირითადი ბიძგი მაინც არის ის რომ იგივე გენერატორის მუშაობას და საწვავის მაღალმთიან რეგიონებში ატანას საკმაოდ დიდი ხარჯი აქვს და რამოდენიმე წლიან პერსპექტივაში მაინც მზის ენერგიის გამოყენებას სჯობს. გასაგებია. აი იმ პერიოდის განმავლობაში რაც თქვენ გაქვთ ეს ბიზნესი ასე ვთქვათ, რამდენად იზრდება მოთხოვნა მიკროელექტროსადგურების მშენებლობაზე ზოგადად თქვენს პროდუქციაზე? საქართველოს მასშტაბით თუ ავიღებთ არა მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, რომ დავყოთ ვთქვათ, საქართველოში რა მდგომარეობაა და ასე შემდეგ სადაც ოპერირებთ, საქართველოს ვითარდება მაგას აღნიშნავდი, ანუ საქართველოს რეალურად არსებული მდგომარეობის მიხედვით საკმაოდ დიდი ცვლილებები არის, ბევრად უფრო მეტ სისტემას ამონტაჟებთ ყოველწლიურად, მაგრამ თუ შევადარებთ ამას გლობალურ ბაზართან ნებისმიერ განვითარებად ქვეყანას, ძალიან მინიმალური რაოდენობის სისტემები გვაქვს დამონტაჟებული და ასევე სიმძლავრეები. შეიძლება ითქვას, რომ ნეტო აღრიცხვაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადადგმული ნაბიჯი არის ამ ხრივაც, ძალიან დიდ ბიძგს მისცემს ამ სფეროს განვითარებას სამომავლოდ. და თქვენი როგორც ამ ბიზნესის წარმომადგენლის შეფასება ზოგადად ბატონო ზვიადმა ისაუბრა, რა კეთდება და რა იგეგმება, როგორც საკანონმდებლო დონეზე, ასე მარეგულირებლის მხრიდან არსებობს გარკვეული მონახაზი, შესაძლებელია დეტალებში დღეს საუბარი რთული იყოს. თუმცა თქვენი მოსაზრება როგორი იქნება, რა უნდა გაკეთდეს ხელშეწყობის თვალსაზრისით იმისათვის, რომ იყოს გარკვეული წინსვლის პერსპექტივა შემდგომ ეტაპებზე უკვე. ამ ეტაპზე უკვე შესამჩნევი არის ინტერესის ზრდა მოსახლეობის მხრიდან, ასევე მცირე ბიზნესების მხრიდან ამ სფეროს მიმართ, მაგრამ
აბსოლუტურად დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ რადიკალურად დიდი განვითარებისთვის ან ნებისმიერ ევროპულ ქვეყანას რომ შევადარო ვთქვათ, ეს იქნება გერმანია თუ ნებისმიერი სხვა, ამ სფეროს განვითარებისთვის აუცილებელი არის მაინც სახელმწიფოს მიერ ხელშეწყობა. ეს იქნება კონკრეტულად მოწყობილობებზე სუბსიდირება თუ სპეციალური ტარიფების გამოყენება, თქვათ, მზის გენერაციისთვის, ეგრეთ წოდებული feed-in ტარიფები. ეგრეთ წოდებული feed-in ტარიფები, კი ბატონო. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონებო. ბატონზეა თქვენ გასურდა დამატება. ხო? დიახ, ორივე სიტყვით, ანუ მართალი არის, რაც ბატონმა ლევან ბრძანვა, იმიტომ რომ ევროპაში და ძალიან ბევრ ქვეყანაშიც ეს არის ძალიან სუბსიდირებული, ესე რომ ვთქვა და ისეთი სფერო და საქმე, რომელიც ძალიან ბევრ დახმარებას ღებულობს, ასევე სხვადასხვა პოლიტიკის თუ სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან, თუმცა ჩვენ ვფიქრობ, რომ ეს ნეტო აღრიცხვის განვითარება მისცემს საკმაოდ კარგ სტიმულს განსავითარებლად ამ სისტემების და ამას აღნიშნავდი, რომ ანუ ჩვენ მაქსიმალურად გამოვდივართ იქიდან, რომ ეს პოლიტიკა იყოს მორგებული იმისთვის, რომ ეს იყოს ეკონომიკურად მიმზიდველი პროექტი, თუნდაც გარკვეული კატეგორიის მომხმარებლების მხრიდან, თუმცა შემდეგ გრძელვადიან პერსპექტივაში გადასახედი იქნება, ბევრი რაღაცა გადასაფასებელი იქნება და შემდეგ უკვე პრაქტიკიდან გამომდინარე მოხდება იმ ცვლილებების შეძენა, რაც კონკრეტულ გარემოებას დასჭირდება. სამწუხაროდ ის ქვეყნები, რომელიც ესეთ ფართომასშტაბიან სუბსიდირებაზე მიდიან ბატონ ლევანის დამეთანხმება, რომ საკმაოდ ძლიერი ქვეყნები არიან ფინანსურად და უფრო მეტი შეუძლიათ თავის თავს მისცენ უფლება, ვიდრე ჩვენ შეგვიძლია. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად პრაქტიკული თვალსაზრისით გამოვედით, როდესაც ამ ნეტო აღრიცხვის პოლიტიკაზე ვიმუშავებთ. ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო თემისათვის, გადაცემაში მობრძანებისათვის, დაგემშვიდობებით. მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში იყო გადაცემა პროფესიონალები, საუბრობდით თემაზე ნეტო აღრიცხვის შესახებ. გემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ. ნახვამდის.